გამარჯობა მეგობრებო და ესე იგი მე დღეს არ ვიღებ ტანკ ონლაინს. არაფერს. ეს არის უბრალოდ ვიდეო რა, რომ მასწავლოთ. მე კი არ გასწავლით, თქვენ უნდა მასწავლოთ, ესე იგი. აქ არის თუ ხედავთ, აი ეს ანტივირუსი გავხსენი ახლა. და ვინმემ თუ იცით, აი წაშლა რა. სურათსაც ვეღარ ვიწერ. და რა ვიცი, გთხოვთ დამეხმაროთ, რომ ეს წავშალო. აი ამის წაშლა მინდა. ძალიან. ანტივირუსი არაა, სხვა რაღაც არის. ხო, რა შეიძლება ანტივირუსს ეძახიან. და ვინმემ თუ იცის, გეხვერწებით, გემუდარებით, რა ვიცი რა, დამიწერეთ. ვთქვათ, იცით, ვიდეო დადეთ, ერთ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ დაურეგისტრირდეთ თვითონ ამ YouTube-ზე. არა, იყურეთ თქვენ სხვა ვიდეოს, იმიტომ რომ მე რო დავრეგისტრირდე, ერთხელ მაგ ვიდეო რომ გადავიღე, მერე არხი გამიფუჭდა რა. ადრე რა მიწერ აღარ მახსოვს. ხო და თქვენი არხი დამიწერეთ კომენტარებში და აი ეს წამაშლებია, ვინმემ თუ გაქონდათ და იცით როგორ უნდა წაშალოთ, გემუდარებით, გთხოვთ წამაშლები. რავი, ავყევი მე ერთს ადამიანს, სულელი არ იყო, მაგრამ აი ეს ახლა ყველას ჩემი აზრით ჯობია. გაძლევს გადმოწერის საშუალებას, დიდი ვირუსიანის არას და როგორ გითხრათ, იმისავით არ არის რა, ერთი პატარა სურათი ვერ გადმოუწერია. ეს დღეს დავაყენე. დღეს არის შაბათი. შაბათი 8 შაბათი 8 ოქტომბერი რა 2016 წელს. ეს ვიდეო არის გამოშვებული რა. მე გავაკეთე, დავდები რა. ვინმემ თუ იცის, გეხვერწებით რომ წამაშლევიოთ. დავიტანჯე. აი შემოვხაზავ. აი ეს, აი ეს. რომელსაც აქ დიდზე გაფორმება არ არის. რომელსაც წითლად აი. ოკეი. და აი ას წითლად დიდზე. აი ეს შუაში რომ არის. ქართზ? აბა მაშინ ზ. ხო, სწორი. მართალი ყოფილა. აი კიდევ ერთხელ შემოვხაზავ. აი. პატარა შუაში აი ეს. დავჩხაპული ძმარი. ადრე ფენქი რო იყო პატარა. ეს კომპიუტერები რო იყო, ასე ვჩხაპებდი. კარგი მეგობრებო, მოდი ეს სულ ეს იყო და მოდი ბარემ გადავიღო, მოვასწრებ 4 წუთი. და კიდე ვინმემ თუ იცის რომ ბანძექამი როგორ გავაძლიეროთ, ან აი ეს ასტიონ როგორ უნდა ჩავართოთ, დადოს ვიდეო, მე ვერ გავიგე ვერაფერი ამისი. რა ბევრი მაქვს 9 9 8 წერია ფრაპს, ეგეც მაქვს გადმოწერილი. კიდე რა ვიცი, კიდე მქონდა რაღაცა. ვიცი.. ეს კიდე, ესეც, ესეც. რა ვიცი რა, ბევრი რამე მაქვს გადმოწერილი, ესე 1 2 3 4, ესეც, ეს რა იყო? კი აღარ მახსოვს. რაც შეიფეხე. ესე ჩავთვალოთ რაღაცა ვიდეოსთან დაკავშირებით, აი 1 2 3 4 5 6 7, ვნახოთ აბა შევათვალიეროთ, მე როც ხომ არ არის, არა, 7 და 1 რო არ ჩავთვალოთ, 6. 8 მქონდა ერთხელ რო დავითვალოთ. ჩემი კაი. ეს ამდენი ვიდეო რომ მაქვს ახლა დადებული მე, ისა გამოჩენილი, არც ერთი არ დამიდია ორი თუ ერთი ვიდეოს გარდა. და მაგისთვის დიდ ბოდიშს გიხდით, მომდენი ხანი ვერ ვდებდი ვიდეოს. ვიღებდი, მაგრამ ვერ ვდებდი, იმიტომ რომ საშუალება არ მქონდა. ვერ ვასწრებდი. ხან ქალაქში გავდიოდი, მე სოფელში ვცხოვრობ. არ დამცინოთ, არ დაიწყოთ ახლა კომენტარებში, ეს სოფელში ადის და ისაო და ესო. ბევრმა იცის სოფლელია ისაო. ვიცი რასაც დაწერთ ახლა კომენტარებში და რავი რა, არ დამიწერთ. რავი, ამაში ახლა დიზლაიქი არ იქნება, დარწმუნებული ვარ, არც სუბსქრაიბი. ეს მე უნდა მესწავლებია და პირიქით გესწავლეთ. მოდი თუ მოვა, ესე იგი რო დასრულდება, ესე იგი არა. ხო, კიდე თეს ტანკოლა ის ახლა ეს ვიდეო გაკვეთილი კი არა, თქვენ უნდა მასწავლოთ ყველაფერი, რავი რა. როგორ გითხრათ ახლა. და ვინმემ თუ არ იცის ახლა ბანძიქამის გადმოწერა, აი ამებს ასთიონის, მაგის ვიდეოებსაც დავდებთ დაწერეთ კომენტარებში ოღონდ თქვენ მარტო ეგ გევალებათ. ბოდიში ამ ეკრანის გამოძრავებისთვის რაღაცა ხელი წავავლე. კარგი მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. რა კარგია იცი თქვენთან ლაპარაკი. ნახვამდის.